კიდევ კიდევ ნახო გაზაფხულის მთები მწვანე. სურს რომ დათვით გადავხართ, რომ მძიმედ იქცა ოკეანე. წამიყვანე! მთები როგორ შვენის მათზე გაზაფხულის ბუჩქფოთოლი, როგორ შვენის ველზე ნამი გამჭვირვალე, როგორც ბროლი, საისეა მოწმენდილი, საისეა შეუნქთალი, რომ ანგელოს დაინახავს მოდა რაჯე გაცის თვალი. კიპარისი ისე ღელავს, ისე ღელავს, ისე ღელავს, ისე ტოკავს, ისე ტოკავს, როცა ქარი გადათელავს. ხარო კლდეში მოჩუხჩუხე წვეთან გარა ვიცისმება, დაფნის ბუჩქთან მწვანე ჩარჩოს ეომება, ეხეთქება და ჩანჩქერი თითნასხლეთი და ფერილი დილის სხივით ძირს ეშვება, გაიფქვევა და გადადის რძის ქაფივით. ვდგავარ მთაზე და სიჩუმის სიდუმალი მესმის ენა და მიტაცებს სწრაფი ფრთებით პოეტური აღმაფრენა. ვხედავ სურებს, ვხედავ დაფნას, ვხედავ მდუმარ ნასაკირალს, ხედავ სოფლებს სიცოცხლისას განახლების თვალით მცირალს. ჩუმად ვიღაც მღერის მთაზე რა ძალა აქვს ტკრილ ხმაში. ასად ისე არ მღერიან, როგორც აქ ამ ქვეყანაში. ასად ასად არ არსებობს ბრძოლის შინი, ბრძოლის ქარი. ასად ისე არ გადმოხეთს უხმარობის მიახვარი. ისე ცეცხლით, ისე შინით და იმგვარი გადაცებით. ვერსად ისე ვერ ვინ გაქრობს გამოვცნობ ცეცხლის ტბაში, როგორც სერცამ ქალწულები აქ ამ წარმდაც ქვეყანაში. და მეტლევ თუ მათ ალერს ვერ ვეღის ეგეთ აყვანე, საალერსოთ ისევ მიწოვს გაზაფხულის მთები მწვანე. მაშგარეკე ეგ ცხენები სადმე შორს შორს წაიყვანე. გამაქანე, გამაქანე.